ბავშვთა ფეხბურთის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია პირველ რიგში ჩვენ შევქმნათ ინფრასტრუქტურა, სადაც საშუალებას მისცემთ ბავშვებმა ივარჯიშონ. ასევე რასაკვირველია, მნიშვნელოვანია, რომ ყავდეს მწვრთნელები, კვალიფიცირებული მწვრთნელები, რომლებსაც ექნებათ განათლება, რომლებიც მიაწვდიან ბავშვებამდე, მიიტანენ იმ პროფილს ფეხბურთის ხედვის, ფეხბურთის სწავლის, რაც ზოგადად ფეხბურთის ფედერაცია შექმნის ჩვენ ქვეყანაში. ამიტომ მნიშვნელოვანია ეს მიმართულებები და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის პროექტი, რომლის ჩამოტანასაც მე ვაპირებ გერმანიიდან, ეს არის ბავშვთა ფეხბურთის განვითარების ყველაზე წარმატებული პროექტი, ეს არის რეგიონალური ცენტრების შექმნა. ეს იქნება პირდაპირ მიბმული რეგიონალური ფეხბურთის ფედერაციებზე, რომლებიც თავიანთ რეგიონში განახორციელებენ ზუსტად ამ ფეხბურთის სწავლას, ამ ფეხბურთის ვარჯიშებს და წვრთნებს იმ ადგილობრივ ბავშვებს.